წელია ეს 83-84 წელი სანამ მე-1000 სართული დაიწყო ჩვენ მეგობრობდით უბრალოდ მეგობრული კავშირი მქონდა მხატვრებთან, ჩემ მეგობრებთან და იქიდან დაიწყო აი ჩვენი პირველი ისე ვთქვათ ერთმანეთთან მისვლა სახელოსნოებში და ნახვა ვინ რას აკეთებს და აი ეს იყო პირველი ნაბიჯები ასე ვთქვათ პროფესიონალიზმის ისე ვთქვათ აკადემიის მერე ხო იწყებ რა უკვე შემოქმედება და ეს ძალიან რთული და მნიშვნელოვანი მომენტია ცხოვრებაში, იმიტომ რომ იქ ყალიბდება ყველაფერი და იქიდან გაქვს აი 1000-ნაირი გზა, უნდა ერჩიო რა, საიცახვალ, შეიძლება კომერციას წახვიდე, ფულის გასაკეთებლად წახვიდე, ასე. მე გამიმართლა ისე ვთქვათ, რომ მოვხდი ეგეთ ხალხთან, ჩემ მეგობრებთან, დღემდე მეგობრობთ რა თქმა უნდა, რომ მეგონის სწორ გზაზე დავდექით ისე ვთქვათ, რომ აი ხელოვნება, როგორც ჩვენ ვფიქრობთ, რას ნიშნავს ხელოვნება რაღაცა აი ეგ ამას მივყევით ისე ვთქვათ და აი ეს ჯგუფს და ერქვა მაშინ არქივარიუსები, იქ იყო მამუკა ცეცხლაძე, გია დოლიძე, ეს გარდაიცვალა უკვე, გია ლორია, გოგა მაღლაკელიძე, გია ბუღაძე, მეც ისე მაშინ თან აი საწყისი იყო რა. ხო და მე იწყებდა ბინის გამოფენებიდან დაიწყო. როგორც რუსეთში და ყველგან ევროპაშიც ეგრეა ხოლმე, რომ აი ბინაში აკეთებენ ისე დაფარულ გამოფენებს, ფარულს, იმიტომ რომ ცნობილი არ ახარ რაღაცა, მაგრამ underground-ს ეძახიან და არაოფიციალურ მხატვრობას ისე ვთქვათ და აი ეს დაიწყო და მე აი ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო ჩვენი გასვლა სოციუმში, ეს იყო პირველი როცა დაიწყო უკვე ეს გია ბუღაძე აიღო თავის თავზე მაგას ორგანიზაციები. მაშინ თელავში იყო მუსიკის ფესტივალები, ჯაზ ფესტივალები ძირითადად. ჟენია მაჭავანიანს მიყავდა მაშინ ეს ძალიან მაგარი ისე მუსიკა ცოდნე და ჯაზის ცოდნე და მაგი აწყობდა დიდ ფესტივალებს და იქ არ ვიცი გია ჰოლში თეატრია, კაი თეატრია თელავში და იქ გავაკეთოთ გამოფენაო და დიდი ზომების რაღაცა მაშინ უკვე იყო რაღაცები ჩვენ გაკეთებული. ნუ თავიდან პატარა სურათები გავაკეთეთ პირველ წელს ეს 84 წელია მახსოვს წავიღეთ და იქ იყო აი პირველი სანერვიულო იყო მართალია ხა პირველი გამოფენა წარმოიდგინეთ არასდროს არ გქონია გამოფენა და სასიხარულო იმიტომ რომ უკვე რო კიდევ და ხალხი რომ მოდის რეაქციებს უყურებ იქიდან პირველად გაიყიდა ჩემი სურათი ეს ყიდვა მაშინ იყო ძალიან ისეთ რაღაცა იყიდა არჩილ დარჩია კოლექციონერმა კстати პირველი ხო და ეს ძალიან დიდი სტიმული იყო ახალგაზრდა მხატვარი რო ხარ და ვიღაცა ყიდულობს და გაფასებს და ისე კი არ გეუბნება რა კარგია ტაში რა მაგარი მხატვარი ხარ კარგ ხატავ არ უსე ყიდულობს და სახში იყიდება სოციალიზმობა გაქვს ესე იგი მართლა რაღაცას ნიშნავს შენი ისა შტრიხი თუ შენი მაზოტი თუ რაც არის ენერგია ჩადებული და რა თქმა უნდა სტიმულია ხო და აი ესე იწყებოდა ჩვენი ესეთი კავშირები რა უკვე ჯგუფი შეიქმნა გინდა არ გინდა იმიტომ რომ სულ ერთად ვაკეთებთ გამოფენებს რაღაც 2-3 წელი რო ტრადიცია და მე უკვე მე დამთავრებული მქონდა აკადემია გაიხანს და მამუკა ცეცხლაძის მქონდა დიპლომი მე-10 სართულზე აკადემიაში და ჩვენ როგორც მეგობრები ვიკრიფებოდით მაგასთან სადიპლომო დარბაზში ხა იქ არც ვაპირებდით მუშაობას არაფერი უბრალოდ სანახავად ავდიოდით რას ხატავ რა ამ ლაპარაკში ხატვაში ვადი ხარ საქმე ხო ამ არა გაქვს რაც დრო გაქვს თავისუფალი და რა შტრიხებს რასაც ხატავდით ჩვენთვის ლაპარაკობ დაგვიგროვდეს ჩანახატები და ავიღეთ მივახარეთ კედელზე და ეს ბუნებრივად მოხდა ისე რომ მოგვეწონა უცებ აი მოლოდნად ხედავთ გამოფენა რა ფაქტიურად იმაში პატარა ოთახში მე დავიწყებ გაცვლა ამ სურათების მე ვაჩუქებ ვიღაცას ისინი მჩუქნიდნენ სახში მომქონდა იმათ მოქონდათ მე გავზადეთ მასშტაბი და ისე მოხდა რომ
რომ დაიცვა უკვე დიპლომი, სახელოსნო კიდე იყო თავისუფალი, მთელი ზაფხული აკადემიაში და რა უნდა გვექნა და მაგრამ იქნება მოდი და ვიმუშაოთ და წავედით სტამბაში მახსოვს მასალები ვიღებდით, კარტონები ძირითადად, სხვადასხვა ზომების, რულონებად დაჭრილი, უამრავი რაღაცა გუაშები, ტუშები, ყველანაირი მასალები, რაც საღებავები, რაღაცეები მოვიტანეთ, დავაწყეთ და მე ნორმალურად დავიწყეთ იქ სიარული უკვე მე-10 სართულზე. იმიტომ დავარქვით ეს პერიოდი მე-10 სართულს უკვე რატომ მე-10 სართული? იმიტომ რომ აკადემიაში მე-10 სართულზე მუშაობდით. ხო და იქ უკვე შეიქმნა ძალიან საინტერესო ჩემთვის სურათები, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ისე ვთქვათ, გახსნა შინაგანი, იმიტომ რომ მე ერთად რომ მუშაობ კიდე სხვა რაღაცა, ცალკე სახელოსნოში მუშაობა სხვა რაღაცა, იმიტომ რომ რაღაცა საკეთებ და შეფეთილი ცხოვრება აკეთებ და იგივე. როცა ერთად მუშაობ, მაგალითები გაქვს ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა რაღაცა საკეთებს, რაღაცა რომ მოგწონს, გინდა არ გინდა, ბუნებრივად გეხსნება ახალი ვარიანტი. ესეც შეიძლება, თურმე ესეც შეიძლება ხატვა. ეს მარტო მე კი არა ის ვიღაც ჩემგან იღებდნენ მე ვიღაცისგან და ესე ერთმანეთს ესე ნაბიჯ ესე ეხმარები ისე ვიტყვი და გამოდიოდა ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი, იმიტომ რომ კეთდებოდა სულ ახალი რაღაცები ჩემთვის მოულოდნელი და იგივე ჩემ მეგობრებისთვის მოულოდნელი რაღაცები. ზუსტად ამ დროს გერმანიაში კეთდებოდა, ჩვენ არ ვიცოდით ამაზე არაფერი, იმიტომ ინფორმაცია არანაირი არ იყო. იყო ეგეთი კობრა ჯგუფი, ის ახალი ველურები ერქვა, ჩვენ არც ვიცოდით მაგათი არსებობა. ზუსტად იმ დროს კეთდებოდა გერმანიაში დაახლოებით მაგ სტილის. მე კი ვნახეთ ის კობრა ჯგუფი რას აკეთებდნენ და გულწრფელად გეტყვით, რომ მე მგონი ჩვენი ჯობდაშკათ რატო ისინი აბსტრაქციებს აკეთებდნენ, მაინც აბსტრაქციული ესეთი ჩვენ იყო ძალიან ხატები იყო ძირითადად, ძალიან რეალიზმი და აბსტრაქცია ერთად, მიქსი იყო ძალიან და ექსპრესია და უფრო საინტერესო თემატიკაც იყო. იქ არის მარტო მიდგომა და მაინტერესა თავის ენერგეტიკა იყო ძალიან დიდი ჩადებული, მაგრამ როგორც შინაარსი მე იქ ვერაფერი ვერ ვნახე ისეთი საინტერესო, რაც ჩვენ გქონდა, ჩვენ სულ შინაარსიანები და სათაურებს გქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, უფრო სიღრმე გქონდა, ეს რომანტიზმი იყო. ეს პერიოდი, ესე დავიწყეთ რა, ესე გახსნილად, რომანტიულად და რაღაცა და მე გადავიდა ეს ყველაფერი მარჯანიშვილში, იმიტომ რომ მე-10 სართული მორჩა აკადემია უკვე დაიწყო სწავლა, წამოვედით და ისევ დაგმეხმარა აგია ბუღაძე გვიშოვა ეს მარჯანიშვილის დიდი სახელოსნო. იქ გადავედით. მანამდე შუალედში ნიკოლაძეში ვიმუშავეთ ერთი კვირა და გავაკეთეთ ძალიან დიდი გამოფენა კიბის უჯრედში. ძალიან მნიშვნელოვანი ეს გამოფენა ჩვენთვის, იმიტომ რომ ეგეთი ტიპის სურათები მაშინ არც იქნებოდა საერთოდ საქართველოში. შეიძლება ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა მარტო ჩემი აზრი კი არ არის, თუ გინდა გიას კითხე და თუ გინდა ჭოღორშვილს, უпросто ჩვენ პარჯიანი ცოცხალი იყო და ისინიც გაოცებულები იყვნენ იმ მომენტში, ეს ბიჭი რა მაგარ რაღაცებს აკეთებენ, ახალგაზრდები, იმიტომ რომ მოულოდნელი ნამუშევრები იყო მართლა. ზოგს ძალიან არ მოწონდა კატეგორიულად რა არის ანტიფერწერა არა. იმიტომ რომ არანაირი კლასიკური არ იყო, რა თქმა უნდა. უცხო იყო რა საქართველოს, მაგრამ ვინც ხედავდა იქ რადევს, რა თქმა უნდა ძალიან მოწონდა და ორნაირი აზრი იყო. და მე რა თქმა უნდა აწყდა მთელი ამბავი ამაზე და პირველი გამოფენა ამის მერე უკვე იყო ოფიციალური ქარვასლაში. კიბის უჯრედში იყო არაოფიციალური გამოფენა, იმიტომ რომ თემოგოცაძე ჩვენ უთხარით რომ ეს გამოფენა გვინდოდა უკვე გასვლა რა გამოფენაზე და იქ დიდ დარბაზში მხატვრის სახლში იყო ოფიციალური გამოფენა, რაღაც კოსმოსის თემა იყო, კომკავშირული, ხო, კომკავშირული რაღაცა საშინელი გამოფენა იყო მახსოვს და თემ თქვა ამ გამოფენაზე უბრალოდ უფლება არც ამაგ და არც ვერ მიიღებთ მონაწილეობას. თუ გინდათ, აი კიბე მაქვს ცარიელი, კიბეზე რაც კიდე ქენით, დარბაზში ვერ შეგიშვებთ და კიბე მოგვცა პრინციპში და სამი სართული ეს კიბე უზარმაზარი კედლები იყო მხატვრის სახლში. რა ვითვისეთ, ისეთი დიდი გამოფენა იყო, რა ვიცი. იმ დარბაზში ხალხი აღარ შედიოდა ყველა კიბის უჯრედში ათვალიერებდა ამ გამოფენას. აი ეს იყო მახსოვს, ეს არის 86-87 წელი ეს პირველი ჩვენი გასვლა ესეთი. და მე უკვე მუშაობდით ამ მარჯანიშვილში, მე წავიდა უკვე პერესტროიკა დაიწყო
აქ ჩამოდიოდნენ კურატორები, ძალიან ბევრი უცხოელები. და რა თქმა უნდა, ვისაც ჩვენთან მოდიოდნენ სახელოსნოში, იმიტომ რომ საკეთება დავუშვათ თანამედროვე კონტრფერ არის რაღაც ფერწერა, რა თქმა უნდა, მარჯანიშვილში მოდიოდნენ და ძალიან საინტერესო ის იყო ხალხი. მე აქ იყო კიდე სიმპოზიუმი მთელი მსოფლიოს ისკუსტავედები, აი დიდუბეში გავაკეთეთ დიდი გამოფენება დნხ-ზე, ჩამოვიდნენ ხელოვნებაცოდნეები, ესე იგი ძალიან სერიოზული რა. მე ხალხს გვარები მახსოვს მთელი მსოფლიოდან და თბილისში იმიტომ აინტერესებდათ, რომ საბჭოთა ის იყო რა სივრცე და ამიტომ საბჭოთა კავშირის მხატვრები რას აკეთებენ, ძალიან დიდი თემა იყო. და ჩვენთან რომ მოვიდნენ გაოცებულები დარჩნენ, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ ვაკეთებდით სოცარს. აი მოსკოვლებთან და რუსებთან შედარებით იქ მაინც სულ იყო პოლიტიკური გამოფენები. აი ლოზუნგები, იმიტომ რომ პოლიტიკური ძირითადად რა. ჩვენთან არა, ჩვენთან იყო აი სხვა ხაზი გახსნილი, არანაირი მე მგონი მაინც საბჭოთა კავშირის არ შეეხო მენტალურად საქართველოს როგორც რუსეთს, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ევროპულად და ისე ვაზროვნებდით რა, ზოგად პრინციპებით, აი რაც არის ფასეულობა, ხელოვნების, ეს იყო პრიორიტეტი ჩვენი. არა დღევანდელი დისიდენტური რაღაცა გზა ხო ხდებით, რაც იყო ძალიან აქტუალური რუსეთში. ხო და ამიტომ გაგიჟდნენ რომ ეს სოცარტი არ არის, ეგ არის ხელოვნებაა და სულ გიჟდებოდნენ, ვერ ხვდებოდნენ თქვენ აქ როგორ მუშაობთ, ესე იგი ამ ხელა 3-3-ზე ტილებს რო უყურებდნენ ზეთით გაკეთებულს, თან ბევრს, ზომებს, მასშტაბებს. ვერ ხვდებოდნენ იქ ამას აკეთებენ ძალიან დიდი მხატვრები, ესე იგი როგორი მხატვრები იცით ისინი ან ძალიან ცნობილები უკვე ვარსკვლავები. ნუ იმიტომ რომ 3-3-ზე და ეგეთი მასშტაბის სურათებს ძვირიჯდება ძალიან. რომ აი უბრალოდ მხატვარი ან სტუდენტი ამას ვერ გააკეთებს ფიზიკურად. და გაოცებულები იყვნენ თქვენ საიდან შემოსავალი ან ჩვენ არც მუშაობდით არსად ისე და ვერ აუხსენით რომ ეს თეატრი რაც ღრიდა მსახიობებს და ზადნიკებს ან კაი ხარისხის სტილი იყრებოდა კომუნისტების დროს სპექტაკლი რომ მორჩება ეს მთელი ფარდები რაღაცა მოიხატებოდა მეორე მხარე ხო თავისუფალი იყო იმას ღრიდნენ ჩვენ ვიღებდით ეგეთი ტილო აი ძალიან კარგი ტილო იყო რა მახსოვს დაუგრუნტავდით და ხატე რამდენი წინდა უფასო ტილო ქონდა უფასო სახებავები უფასო მასალა და რაც დაუშვათ დასავლეთში გამორიცხულია და ამას ვერ ხდებოდა ეგონათ რომ ჩვენ ძალიან დიდრები ვარ და მაგრამ ვიყიდებით ალბათ და აი ვერ ამას გვიყურებენ გვეტყობა რა ვარ თითქოს ძალიან უცნაური ხსნობა იყო მახსოვს ანუ კაი ხანს ვიმუშავეთ მე იქიდან წამოვიდა პირველი გამოფენები უცხოეთში გასვლები ომიც რო დაიწყო, ყველა ფიქრობდა უკვე გადარჩენა. სულ სხვა რაღაცები ირჩება. ხელოვნებაზე ცოტა აღარ არის, რა თქმა უნდა, აქტუალური არც არის, ხო, ეს ბუნებრივიც არის რა დროს ხატ სიტყვაზე. ყველა რაღაცას ცხოვრობდით და იმ პერიოდში მოხდა რაღაცები. მე გავაკეთე დავუშვათ აქციებს, უფრო ვაკეთებდით ან პერფორმენსებს და ნუ რაღაც მახსოვს მე და ის ნიკო ცეცხლაძე გავაკეთეთ იმაში. კოლმეურნევის მოედანს ყაზაც ყვავილები იყიდება, ქვევით არის. გასასვლელი იყო და მე და ნიკო რომ მოვდიოდით ისეთი დანგრეული იყო ყველაფერი ადრე ვიტრინები იყო და ეს ვიტრინები არაფერი არ ხდებოდა ცარიელი ვილვეტის ესეთი ლამაზი ფონები დარჩა მარტო ლურჯი მახსოვს და ესე აზრი დაიბადა იქ გადავიღოთ ფოტო და მე რაღა ფოტო იქნებ ჩავდგეთ საერთოდ და ეს ერთად მოვიფიქრეთ ეს პერფორმენსი ჩვენ გავხდით მანიკენები კარგად ჩავიცით ვიშოვეთ რაღაც კოსტუმი არ გქონდა ძალიან მაგარი გვინდოდა რა ესე იგი ჩაცმულობა ყოფილიყო მეგობრებთან იქ ტუფლებიდან დაწყებული გალსტუკიდან ყველაფერი რაც მქონდა კარგი ჩავიცვი რაც არ მქონდა ვითხოვეთ ესე გრიმი ყველაფერი გავიკეთეთ და ჩავდექით დილით ძალიან ადრე ადამიანს არ ვგავდი იმიტომ ბრონზით შეღებილი ხარ მთლიანად სათვალეები გიკეთია და მანიკენი ხარ არ ვინძრეოდით
კიციოდა, მაგრამ ცოტა კანკალებდით იყო და ეგ მithმენდით. შუშა ვიყიდე სპეციალური ახალი ელეავასით, სულ დილად ადრე და ის ჩაიდგა შუშა როგორც ახალი და ახალი ვიტრინა გავაკეთეთ პრინციპში და ჩავდექით. ესე მოულოდნელი რაღაცა იყო და არავინ არ იცოდა. არც გითქვი, არც ტელევიზიისთვის, არც ხალხისთვის, არც გამოფენა ხო არ იყო. ესე ქუჩაში ესე მოულოდნელი პერფორმანსი, აქცია უფრო და ну ხალხი გამლელები ვინც გადიოდნენ ისინი ხედავდნენ მაგას მარცხ შემთხვევითი მაყურებელი იყო როგორც ქუჩაში საერთოდ ეგრე ხდება მაყურებელი არის ისე ვთქვათ რა ძალაუნებურად ხდება მაყურებელი გამოფენის მონაწილე გინდა თუ არ გინდა თუ გაევლის დადგება უყურებს უკვე კონტაქტში შედის შენთან ძალიან საინტერესო 20 წუთი ვიდექით მახსოვს 10 წუთი ვიდექით ერთი ჩანაფიქრი იყო მე ამას ხელს კრავდით ეს ორი შუშა იმტრეოდა საერთოდ და კიდე ვიდექით 10 წუთი შუშის გარეშე აი ეს იყო ძალიან მოულოდნელი ხალხისთვის იმიტომ რომ მანიკენი თუ ხარ შუშას როგორ ამტრევ ხო ესე იგი ცოცხალი ხარ და ცოცხალი თუ ხარ ვინახარ რატო ხალხი მაინც ეშინოდა ახლოს კი ვერ მოდიოდა მახსოვს ჩვენ კი ვხედავდით მაგათ სათვალეებში ისინი ვერ ხედავდნენ ჩვენ თვალებს ხო და აი ესე გვათვალიერებდნენ მაგრამ იქ მოულოდნელი რაღაც შეიძლება მომხდარიყო ან შეგაგინოს ვიღაც ან ქვაგესროლ რა ვიცი ან რაღაც გაგიკეთოს მაგრამ მზად ვიყავი უკვე ჩვენ მზად ვიყავით შენაგანით მართლა გავხდით მანიკენები იმიტომ რომ აი ისეთი უცნაური გზნობა სუბიექტი და ობიექტი ჩვენ ობიექტები ვიყავით იმ მომენტში მე გავაკეთე კიდე ბაზარში გამოფენა ეს ამ ომის დროს იმიტომ რომ ყველაზე აქტუალური იყო რა ბაზარი იქ დადიოდა ხალხი სხვა არსად გასასვლელი არ იყო არც მანქანები დადიოდნენ ისე ან არაფერი და აი სად რა გალერეა არის გალერეა უშუქობა რაღაც და ბაზარი იყო ყველა დეზერტირები და მაგას ჰქონდა ძალიან ბევრი სურათები სახში დაგროვილი და მეთქი ბაზარში გამოფენას რაჯობია ეგეთი მაყურებელი არც ერთ გალერეას არ ყავდა და მართლა იმიტომ რომ იქ მთელი დღის განმავლობაში რა ხალხი დადეს წარმოგიდგენთ აი ყველანაირი ფენა საზოგადოების აი რომელიც არ დადის გამოფენაზე საერთოდ ისინიც იქ არიან ხო და ამიტომ ზოგი არ იცოდა სურათი რა არის მეკითხებოდნენ ეს სურათია და სურათი რას ნიშნავს არ იცოდნენ ფოტო ეგეთი კატეგორიაც იყო ნახატი არ უნახია თვალი ხო, ну მაგაზე არ არის რა, იმაზე რომ იქ ცოტა სირთულე იყო რაში, ამდენ ნახატის წაღება, მაგის დადება მთელ ბაზარში, დეზერტირებში. ну მეთქი ალბათ ან დაიკარგება რაღაც, ან გაიხევა, ან მოიპარავენ ბოლო-ბოლო ერთ-ორს მაინც. მზად ვიყავი მაგისთვის, მაგრამ მეთქი უნდა გავაკეთო, მაინც ავიღეთ. და არაფერი არ დაკარგულა, არაფერი არ მოიპარეს, არაფერი არ გაფუჭდა, ეს გამიკვირდა ყველაზე უფრო. გამყიდველები თვითონ ძალიან უვლიდნენ. რომ ნახეს ეს სურათები რა მეთქი ჩვენთვის აკეთებ გამოფენას მეთქი ხო აბავისთვის ხალხისთვის ვაიმე შვილო რაღაც ესე უვლიდე და სურათებს იმიტომ სხვადასხვა რიგებში ხორცებში ცალკე თევზებში ცალკე ყველე სხვადასხვა იმაში და ყველა თავისი მებს უვლიდა რა ხო და მთელი დღე იყო ეს აქცია რომ დაიწყო მახსოვს ეგ ერთი კაცი ყიდა ჭაჭას იქ და ძალიან არ მოეწონა, სადაც მაგის რიგი იყო ეს არყების და რაღაცა. იქ დავკიდე დიდი აბსტრაქცია მქონდა იევა, შავთეთრი. აი მარჯანიშვილის პერიოდის. ну იმას რა თქმა უნდა არ ესმოდა აბსტრაქცია არც უნახია თვალით ალბათ და თვითონ ხატავდა ის კაცი. რაც პრიმიტიულად, მაგრამ ხატავდა რაღაცა სეტყობა და მეც ხატვარი ვარ იძახდა, მეც ხატვა ვიცოდა, ეს ვინ დახატაო. ეს ხომ ხატრობა არ არის. ну ვაფშე კარგად მაგინებდა თურმე. ვიდრე რატო დამიკიდაო, აქ რატო მოიტანეს ნაგავი და რაღაცა და ჩემი მეუღლე მეხმარებდა და მაშინ იქ მახსოვს და რომ გაიგო უთხრა რომ არ მოგწონს, კაი, მაშინ მეორე ნახეთ მაგის სურათ, აი მირიქში წადით და კარტოფილებში. და იქ მედო ბეღორა პატარა, ძალიან რეალისტურად დახატული და პეიზაჟები კიდე, აი ძალიან რეალიზმი რა ისეთი. ხო და ისინ რომ ნახას, ბესოცა გაგიშდა ისე მოეწონა, მაგას რა ხარ, თავარია გავდე პორტრეტი ყური გავს, ხვირი გავს, ეგეთი ნახა, გაგიშდა, გადაირია და ესეც ამის ნახა. მიხვდა რომ არ ესმის ეს იგი არ იცოდა და რა ეკნა. ну ბოდიშები ხო მოიხადა რა. მე ამ დროს ინტერვიუებს ვაძლევ, ტელევიზია მოვიდა რაღაცეები, გაიგეს და ხო და არ ვიცი ეს ამბავი რა ხდება იქ.
ხო და უცებ რას ვხედავ. გავიხედე და თურმე ეს კაცი ამოიღო ჭაჭა. იქ ვიღაცები პომიდორი მოიტანა, ვიღაცა მწვადი შეწოდა. ვინც მეხმარებოდა ეს ბიჭები იქ იყვნენ ჩემი მეგობრები. ვხედავ. უკვე კოცონი ანთე ზამთარი იყო ციოდა და ალაფურშეტი აი მთელ ბაზარში დეზერტირებში დიდი მაგიდები გაშალეს და მიდის ალაფურშეტი კეიფი რა. იქ ვიღაცები შემოვიდა ხალხი, ვიღაცა გამყიდველები, ვინც მეხმარება ის სასტავი ყველა დგანა და მეძახიან იქიდან სადახარ, რომ მორჩით აი ინტერვიუს რაღაცა, მეც მივედი და მთელი საღამომდე კაი დრო გავატარეთ ამ ბაზარში და ეს ბუნებრივი ალაფურშეტით და მე რაღაცა ეს მისვლიდან სურათებში. თავრობის სახლში ჩვენ გავაკეთეთ გამოფენა შევარდნაძის დროს, მახსოვს ლიკანადარა კსტატი აკეთებდა მაგას, ძალიან საინტერესო. ხო და აი მაშინ იყო აი ჩხარტიშვილი ეგეთი ძალიან კაი მხატვარი ოთარი. მაგი ერთ-ერთი ვინც აკეთებდა სოციალს, პრინციპს საქართველოში, მე სხვა არ ვიცი, მაგრამ ძალიან კაი ნამუშევრები აქვს, მე ძალიან მომწონს მაგისი. ხო და აი ოთარიც იყო მონაწილე, უფროსი თაობაც იყო და ჩვენც ვიყავით და კანცელერიაში გავაკეთეთ გამოფენა, ეს ითავა თავის თავს, ეს ლიკა იყო ორგანიზატორი. ხო და სადაც 10 კაციანი ჯგუფი შეგროვდა, თუ მეტი არ ვიყავით, არ მახსოვს. მე მქონდა ის ჭადრაკი მაშინ გამოფენილი, მახსოვს ეს ობიექტი. და შევარდნაძე ძალიან მოეწონა კსტატი, მე მახსოვს, იმიტომ რომ იქ ჩხარტიშვილს ჰქონდა თავის სოციალტი გამოფენილი, ხალიჩა, რაღაც სურათებიც იყო, ობიექტებიც იყო, ძალიან აი როგორც ექსპოზიცია ძალიან კარგი გამოფენა იყო. სამწუხაროდ დახურული იყო, იმიტომ რომ თავრობის გარდა არავის არ უნახია, იქ არავის არ უშვებდნენ. ჩვენ ვიყავით დაბადეჟებულები, თავისი ალაფურშეტი რაღაცა და მთავრობა. ნუ მაგათთვის გაკეთდა, მაგრამ იყო აი ანტიკომუნისტური გამოფენა, ესე ვთქვა, თავისი შინაარსით, აზრით, მაგრამ ძალიან ის იყო უცნაური, რომ იმან ძალიან მოეწონა რა მთავრობას კომუნისტებს, ესე ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან კარგად მიიღეს. ნუ პერესტროიკა უკვე დაწყებული იყო რამდენი ხანია და ამიტომ შევარდნაძე მახსოვს მივიდა ამ ობიექტთან, ჭადრაკთან, просто არ ითამაშა, მაგრამ უნდა დაშკარად, იმიტომ რომ ის ფუნქციონალური ობიექტი იყო. აი ესეთი ფიშკები მქონდა, აქეთ შუშის, იქიდან შუშის, გამჭირვალე. და ეკრანზე მიდოდა ფილმი. ეკრანი იყო ქვევით. დაფაც გამჭირვალე იყო. თამაშო იწყებ, შენ ისტორიაზე თამაშობ. ჩაწერილი მქონდა მე-20 საუკუნე, მთელი კატაკლიზმები, ესე იგი, ომები, გაფრენები კოსმოსში, ატომური იარაღი, კულტურა, მიგ ჯაგერი, კასიუს კლეი, სპორტი, ყველანაირი ეგეთი ფილმი არსებობს 20th Centuries Around the World. ძალიან მაგარი ფილმია დოკუმენტური და იქ არის აი ესეთი როგორც კოლაჟი მიდის ძალიან სწრაფად ინფორმაციები, ელექტროსკამი და აი ყველაზე რაც მოვლენები მოხდა მე-20 საუკუნეში საინტერესო ყველაფერია ჩაწერილი დოკუმენტი. და ის ინფორმაცია მოდიოდა და შენ ამ ინფორმაციაში თამაშობ ჭადრაკს და ამიტომ ისაც რთულია ჭადრაკის თამაში. თან გამჭირვალე ფიშკებით კიდე გერევა რთულია, ხო და პლუს კიდე კინოს უყურებ. ყურადღება გეფანტება. ძალიან რთულია რომ მოიგო ან წააგო რა იმ თამაში, სადაც იჭედები შუაში და ვეღარ აგრძელებ თამაშს. აი ეს შინაარსი იყო და მე მგონი შევარდნაძე მიხვდა მაგას, იმიტომ რომ აუხსნეს იქ შინაარსი. მე არ ამიხსნია, მაგრამ ვინც იყო უხსნიდა რა ეს ამას ნიშნავს და ნუ მახსოვს რა ის ხელი ჩამომართვა, მადლობა მითხრა და ეგ იყო. საკაშვილო მოვიდა მახსოვს ძალიან აღფრთოვანებული იყო ყველა თქვენს გახსოვთ ხო ეს მომენტი ალბათ რა ვიცი ყველა ძალიან გახარებული და ყველა ელოდებოდა რომ ახლა შეიძლება და საქართველოს განთავისუფლდა როგორც იქნა და გადავაგდეთ ერთი წყობა მეორე მოვიდა და რა კაია და ნუ რითი დამთავრდა კარგად ხედავთ ამიტომ ეს ყველაფერი დროებითია რა ყველაფერი იცდება ტალღასავით მოვაწავა რა მე მგონი და ხელოვნება მაინც სხვა რაღაცაა
ეგ არ არის პოლიტიკა. და მე ესე ვფიქრობ, მაგრამ პოლიტიკური რაღაცები არსებობს. არის ეგეთი მხატვარი ერთი არ მახსოვს გვარი მაგისი ვერ მოგატყუებთ. კაი რაღაცა თქვა. მაგას აქ ისე ჩამონათვალე რა არის ხელოვნება. და უწერია პირდაპირ, ხელოვნება არის ხელოვნება არის პოლიტიკა, ხელოვნება არის ფული, ხელოვნება არის ბიზნესი, ხელოვნება არის ესა და ესა და ესა და ჩამონათვალე არ თავდება. ძალიან ბევრი რაღაცა შეიცავს ეს ხელოვნება, თურმე. ვიღაცის ორ-ხოლი პირდაპირ ამბობდა, ჩემთვის ხელოვნება ფულია. არაფერი ცუდი მაგაში არ არის. გააკეთა, დადო პროდუქტი, მაგარი და რაც უნდა თქვას, ეგ მარტო ხვდებით სიტყვებია. როგორც აფორიზმი, რაც უნდა თქვას, ყველა მიიღებს ამას, იმიტომ რომ გაკეთებული აქვს. და როცა არაფერი არ გაკეთებული და მარტო იძახი, ეგ არის პრობლემა. და მაგის ყველასწორ გამართლებული ხდება. დალი რაც გინდა სისულელად თქვას ამ პიკასო, ყველა იტყვის რომ მაგარ რაღაცა თქვა. იმიტომ რომ თქვა, იმიტომ გაკეთებული აქვს ისეთი რაღაცა, რომ მაგის ნათქვამს სხვა წანა უჯერებ. სხვას არ დაუჯერებ, რა თქმა უნდა, სისულელად მიგაჩნია. ამიტომ ხელოვნება ყოველთვის სხვა ლეველია რა. ხელოვნება იქით მიდის, რომ გაუფასეულება ხდება ფასეულობების. მე ამას ვხედავ ძალიან კარგად, იმიტომ რომ ვინც არის დაუშვათ პროფესიონალი და ვინც ამაში მუშაობს დიდხანს, იმათ შეეხო უფრო. ვისთვისაც ხობია და გართობა, იმათ არ შეეხო. იმისნი პირიქით უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ ტექნიკური პროგრესია, მე იმდენი ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, რომ პრინციპში ეფექტების მიღწევა ძალიან ადვილია ახლა და მასშტაბების მიღება, რაც ძალიან გვიჭირდა ჩვენ დროს, როცა ვიწყებდით. მაგაზე არც იყო აქცენტირება გაკეთებული. ახლა ძალიან ადვილია გააკეთო, კაი ხარისხის პროდუქტი დადო. და ძალიან რთულია გარჩევა, აი იქ ზვარი სად არის ხელოვნება და სად არის დაუშვათ კიჩი და სად არის არა თუ და თავარი ის არის რომ ძალიან რთულია მაგის დამტკიცება. აი დავუშვათ მე გეუბნები რომ ეს სურათი არ ვარგა. როგორ დავუმტკიცო, ეს ხო არ არის ფორმულა მათემატიკური რომ ვეტყვი, აი გამოვთვლი და ვეტყვი, აჰა აქ არის შეცდომა. იქ ზუსტად ვერ იტყვი სად არის შეცდომა და ამიტომ ეს ინტუიციაზე, შინაგანიმებზე აწყობილი რომ შენ ეს იგრძნო, როგორც მუსიკალური სმენა, ან გაქვს ან არა გაქვს. შენ თუ არ გესმის ნოტი ხო, სად არის ფალში, იმას ხო ვერ მიხვდები ხო და ის დირიჟორი რომელსაც ყოველი აი რეპეტიციის დროს იტყვის, აპაპ აი აქ შენ იტყუები, აწიე, ტონი ოდნავ მაღლა აწიე, ან არ შეხვიდე, უშლი რიცხვს, იმას ბარაბანს, რაღაცას უშლი, შენ ჯერი არ არის. ეს ყველაფერი იცის დირიჟორმა. აი მხატვარსაც აქვს ეგეთი მუსიკალური სმენა, ოღონდ ვიზუალში. ამიტომ ძალიან რთულია, ამას სხვა კანონებია, ამას ვერ დაუმტკიცებს, ხონერთ თუ არა გაქვს იმის გრძნობა, ხო შეგრძნება. ამიტომ ძალიან რთულია სტუდენტებთან ურთიერთობა, რომ აუხსნე, მაგრამ მე ვცდილობ ყველანაირად. ვიღაცა უფრო ნიჭიერია, ვიღაცა ნაკლებად ნიჭიერია, ვიღაცა უფრო მეტი სურვილი აქვს, ვიღაცას ვაფშე არ აქვს სურვილი რაღაცის გაკეთების. ყველას ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება. იმიტომ რომ ძალიან რთულია თქვა, რომ აი თაობა მოდის უნიჭრო. ან ნიჭიერი თაობა რას ნიშნავს? ეგეთი რამე არ არსებობს. თაობა ყოველთვის არის ნიჭიერი და იქნება, რა თქმა უნდა, როგორც ჩემი თაობა იყო. ვიღაცა ნიჭიერი, ვიღაცა უნიჭრო, ვიღაცა კარგი, ვიღაცა ცუდი და ასე შემდეგ. ეს ნორმალურია, შენ უნდა უბრალოდ დაინახო ეს და იგრძნო. და როცა კონტაქტი ხდება აი პედაგოგის სიტყვაზე და სტუდენტის შორის, უკვე ჩათვალეთ, რომ ძალიან დიდი საქმეა. ის თუ გისმენს და ტყუილად თუ არ ლაპარაკობ, ეს უკვე ჩათვალეთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცას ისწავლის. თუ გიყუროს და ვერ ხვდებოდეს რას ეუბნები, მაშინ რაზე ხო? ჩვენ ვყიდით აქ აი რაც private კონტაქტებზე ისე თქვა და არტ როგორც ბიზნესი აქ ისეთი აწყობილი როგორც უცხოეთში აქ არ არის, იმიტომ რომ იქ სერიოზული ბიზნესია, იქ გალერეები მუშაობენ, მხატვრებთან ხელფასსაც უხდიან მხატვარს, კონტრაქტებიც აქვს დადებული, ზოგს კარგი, ზოგს ნაკლებად, ზოგს რაღაცა, მაგრამ ეს იმდენად უკვე ბიზნესია სერიოზული, რომ იქ ზუსტად არის აი ყველა უკვე თავის ადგილას არის, ისე თქვა. აქ არის სპონტანურად და ესე просто ურთიერთ კონტაქტებში აწყობილი ყველაფერი. აი მე გენდობი, მოდი გამიყიდე, რამდენი პროცენტისა, ну კაი, ამდენი არა. იქ არის თუ რამე შეგეცლება გიჩვევლებენ კიდევაც და შეიძლება ძალიან ესეთი იურისტები ყავს ყველას და ну სერიოზული ბიზნესია.
რაც აქ არ არის ჯერ. როდესაც ალბათ აქაც იქნება, იმიტომ რომ იქითკენ მიდის. ხელოვნება გახდა ბიზნესი სერიოზული. ხო და ალბათ ეს არ არის კარგი, რატო არ არის, იმიტომ რომ სადაც წაიყვანენ ადამიანის გემოვნებას იმას გაყიდიან და აკეთებენ ალბათ მე მგონი მაინც მასონური ის არის მოძრაობა ეს. ვიღაცა სულ 6 კაცი ზის, მოილაპარაკეს. რა ვქნათ, ხელოვნება რა შეიძლება გაიყიდოს უფრო კარგად. მოდით გავყიდოთ ახლა აბსტრაქცია უკვე მოძრაობ და წავიყვანოთ მოდი რეალიზმში ახლა. გადაწყვიტენ და წაიყვანენ თუ მოუნდებათ. თუ არა და რეალიზმიც არ არის მოდაში, გავაკეთოთ ახლა ის. და ამაზე მიდის ინფორმაცია, მუშაობა, რაღაცა გალერეები ალბათ. აქ ძალიან რთულია. ვიღაცა მე დარწმუნება რომ ეს რომ მოძრაობები, ხო? ხელოვნებაში ეს მანამდე დროსაც მოაქვს, რა თქმა უნდა, მომწიფთა რაღაც მომენტი, მაგრამ ვიღაცა ამას წყვიტავს, იმიტომ ზუსტად იციან რა შეიძლება იყოს გამყიდვადი ახლა. რეალისტურად ხატვა იყოს სირცხვილი. ჩვენთან. რუსეთში არა, რუსეთში პირიქით. თუ კარგად ხატავ რეალისტურად, ნუ არ ამხატვარი ხარ, არა ხარ მხატვარი. ესეთი ტენდენცია იყო. ამიტომ უჩა ჯაფარიძე კარგად ხატავდა კორნელი სანო და ჩემი პედაგოგები, ხო, ლანსერე და ვინც ასწავლიდა ადრე აკადემიაში. ძალიან მაგარი ბენოა და ისინი კარგად ხატავდნენ და ეს მაგალითი იყო ყოველთვის და ჩემ დროს უკვე არა პიკასო და მოდელიანი თუ არა ხარ, თუ არ ანგრევ კაი ფორმას, ვინც დაანგრევს აურავ საინტერესოა ეგრევე ხვდებით. და ნუ ჩემ დროს კიდე მე მოვასწარი რომ ფუნდამენტი რაღაცა გავიარეთ და ეხლა საერთოდ უკვე ხატვა არ არის აქტუალური. რომც არ ხატო რა ხელოვნებას მაინც გააკეთებ. საერთოდ სილამაზე ჩემთვის ხელოვნებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. ეგრე ესთეტიკაა. მე სილამაზეს ცოტა ისეთი სიტყვა რას ქვია სილამაზეს. ყველას თავის სილამაზე აქვს, ხო, ვიღაცა უფრო მოწონს რაღაცა, ვიღაცას ნაკლებად, მაგრამ ობიექტურად ყოველთვის არის რაღაცა ლამაზი, ნაკლებად ლამაზი. მაინც ესთეტიური ისე ვთქვათ, ხო? არის რაღაც კანონები, რომელიც ჯდება დაუშვათ, გარმონია, ხო? არის დისგარმონია, არის გარმონია და ესეც ხელოვნება და ისიც ხელოვნებაა, ხო? ამიტომ შეიძლება ხელოვნება იყოს დაუშვათ აი როგორც არის დაუშვათ დამანგრეველი ისე ვთქვათ თავის დროზე ესეც აუცილებელია რაც მოიტანეს ფუტურისტები და დაანგრეს ეს აკადემიური ხატვის სკოლა და რაღაცა და ძალიან გამართლებულად თავის დროზე რა თქმა უნდა ეგეც დამანგრეველი ესეც ხელოვნებაა ხო რა თქმა უნდა ფუტურისტები პიკასო რაღაცა მე ძალიან პატივცემ ამათ მაგრამ არის კიდე სხვა ხელოვნება რაც საკეთებენ ბერძნების სიტყვაზე ხო სადაც ესთეტიკაზე იყო აწყობილი და სილამაზეზე ყველაფერი ამიტომ მე ძალიან აი даже როცა ვაკეთებ ძალიან დავუშვათ ტრაგიკულ ნამუშევრს დრამატიულს ისე ვთქვათ ხო მაგ ბევრი ეგეთი იგივე ჯუჯები რა სილამაზე ანტისილამაზეა ხო მაგრამ მე ისე ვაცმე მაგათ ისე მაინც ესე აცვიათ რომ ძალიან ლამაზად აცვიათ თუ დაუკვირდებით აი თავის იმებით იმიტომ რომ ითხოვს რა შინაგანად ჯუჯაა მაგრამ გარედან მაინც ისეთი ფეშენია ამიტომ ეს ერთად არის ყოველთვის და ესთეტიკა ჩემთვის აუცილებელია ეს სილამაზე რატო იმიტომ რომ ვიზუალს ჭირდება მე შეიძლება დაანგრიო ფორმა საშინლად დაანგრიო მაგრამ აი ეს ესთეტიური მომენტი მაინც უნდა იგზნობოდეს იგივე კოლორის ეხება ეს ფორმას თუ ფერის გზნობას არ უნდა იყოს კიჩი არ უნდა გადავარდე უგემოვნები თუ გემოვნებიანად გაკეთებული საშინელი ნამუშევარია გემოვნებით გაკეთებული და კანონები დაცულია რაც გინდა მძიმე თემა იყოს და რაც გინდა ანტი ესთეტიური იყოს თუ ეს კანონები დაცული გაქვს ეს მაინც უკვე იქნება მაინც ლამაზი საბოლოო ჯამში ну ეროტიკის თემა აქაც ძალიან რთული არა მე სიყვარულს მიმიხატეა ბევრჯერ აი პირველად მახსოვს დავხატე ეს ფიგურები აი ეს შეყვარებულები ხო მასში მარჯანიშვილის თეატრში მახსოვს
კარლოს ძალიან მოწონდა გაჭარავას ნამუშევარი, გიზდებოდა და პირველად თუ დავხატე რომ ნახა მახსოვს რომ აუ რა მაგარი დახატე რა და დამარქვა художник любви მე მეძახდა. შენ სულ სიყვარული უნდა ხატო ეს შემოთავაზა. ალბათ კარლო რო ყოფილიყო გალერისტი და მე მხატვარი იმ დროინდელან უკვე ხელოვნებაცოდნე ცნობილი ან და საზღვარგარეთ რომ მეცხოვრა, ალბათ ნიშაში ჩამსვავდნენ, როგორც იციან დაუშვათ, კონტრაქტს მოვაწერდი გალერეას. რაც გალერეა დაუშვათ მარტო სიყვარული და მეხატა, ალბათ ძალიან ცნობილი ვიქნებოდი მაგით. როგორც არის, ხო, იარლექს მიგადებენ და მუშაობენ ერთ ამპლუაში ხარ და ვსა. სადაც გამართლებულია, იმიტომ რომ ბიზნესია, ხო, ეგ არის ბიზნესი. ჩაქსვენ რაღაცა, სულ ეგ უნდა ხატო და უნდა ჩააბარო ეს გალერეის, ის გაგიყიდის, ძალიან ძვირად გაგიყიდის. მაგრამ მარტო ეს უნდა აკეთო. ხო, აი რაც ეს გვერდზე კარგად ჩაჯდა თავის ნიშაში და გააკეთე კიდევ უმაღლეს დონეზე. მაგრამ შეზღუდული ხარ ერთში ხარ. შეიძლება ეს კარგიც არის, მე უბრალოდ არ გამომდის, არც არ მთხოვს რომ ეს გააკეთე მარტო. ვარ თავისუფალი, აი გიჟი თავისუფალი რომ ამბობენ. რასაც მინდა მას ვაკეთებ, ხან ამას, ხან ამას. მაგრამ ეგ არის თავის სირთულეები აქვს მაგას, იმიტომ რომ ზოგჯერ იბნევა ხალხი. ნამდვილი ოლეგი მინდა ტიმჩენკო და ვერ პოულობენ. ძალიან კაია რომ ვერ პოულობენ. მე თვითონ არ ვიცი ნამდვილი რომელია. ეს არის უფრო აი პატივისცემა, აი ძველი ეს ჯგუფების და უცნობი ჯგუფების, საიდანაც დაიწყო როკ-ენ-როლი და საერთოდ ეს ახალი თაობა რო წამოვიდა მუსიკოსების დიდი ტალღა, ხო და ჩვენ თითქოს მონაწილეობთ, აი დევიდ ბოვი და ჯაგერი ძალიან ცნობილი კლიპია, ხო ჩვენ შეიძლება სასაცილოც არის, მაგრამ ეს უფრო ხო, ვიდეო არტია რა ეს პრინციპში და აქ აი ჩვენ არ გვინდა რომ შაყირი ყოფილიყო. ჩვენ კი არ ვაშაყირებთ ამათ, ამ პირიქით. ჩვენ თავს უფრო ვაშაყირებთ, რომ აი სუსურები ვარ და საცუდაები, მაგრამ ეს არ შემიძლია, სიმღერა ცეკვა არ შემიძლია, მაგრამ იმდენად მიყვარს თქვენი სიმღერა და ცეკვა, რომ თქვენთანა ვარ. ჩვენი არა პროფესიონალიზმით, არაფრით, არ მაინტერესებს ვინ რა სიტყვის, მაგრამ აი თქვენთან ვარ, გვინდა რომ ვიყოთ, ჩვენი მეგობრები ხართ, ჯაგერი და ბოუ სიტყვაზე. აი იმის თქმა გვინდოდა, ხე? აი ეს არის საწყისი, რატო დავაკეთებ ეს. მე მგონი გენიალური რაღაცები ალბათ არ შეიქმნებოდა. იმიტომ რომ ძალიან რელიგია აკეთებინებდა დიდ მხატვრებს რაღაც შეკვეთებს აძლევდა ბოლო-ბოლო ეკლესიები და მაგათი შეკვეთებით გაკეთებულა უამრავი ნამუშევარი და თვითონ ამ აი ნებისმიერ ეკლესიაში შეხვიდეთ ხო აი იმდენი კაი რაღაცას ნახავთ ხო აი როგორც ზოგს რა თქმა უნდა ხატებს აღარ აქვს ლაპარაკი და მოხატვებს და ფრესკებს ხო გენიალური ფრესკები არსებობს ხო და ეს ხო დიდი სკოლა უზარმაზარი ეგ მუზეუმში შესულ ხარ გინ ეკლესიაში ხო მე ამ კუთხით ვამბობ ხა თუ თლათ რელიგიური არ არის ადამიანი რაღაცა იმას მაინც მიიღებს დიდ სიამოვნებას და დიდ იმას ხო ესთეტიურ დატვირთვას აი გარემო აქვს ეკლესიას ყველას ძალიან მე ძალიან მეყვარს ეკლესიაში შესვლა იმიტომ რომ მართლა აი იშვიათად დავდივარ მე არ გეტყვი ყოველთვის დავდივარ მაგრამ როცა მივდივარ მე დიდი პატივით მივდივარ და იმიტომ რომ სხვა რაღაცას ეხები აშკარად რა იმდენი ნაშრომია სერიოზული ადამიანების დევს უბრალოდ რომ არ შეიძლება რომ არ იმოქმედოს რა ძალიან ის არის საინტერესო რაღაცაა და ამიტომ ეს სურვილი მეც მიჩნდებოდა მე გამომივა როგორც მხატვარი აი დავუშვით რელიგიური არ არის ადვილი იმიტომ რომ იქ თავის კანონიკა აქვს რაღაც რა თქმა უნდა მე ახლა ხატები არ გამიკეთებია კანონიერი როგორც აკეთებენ არასოდეს მაგრამ ეს თემა მაინტერესებდა და ავიღე აი დავუშვით მე 1000 საათზე მქონდა ეგეთი იდეა გავაკეთე და დავუშვით ჩემებურად აი ნუ დავუშვით 10 სახარება რაც ვიცი ხო აი ანის სცენები აი რაც არის ბიბლიაში ხო იქ დავუშვით ეროსლიმში შესვლა მანამ აი რაც ყველა სცენები რაც აი დაყოფილი მქონდა სპეციალურად და დახატული იქიდან დამჭა მე სასართულებში 1-2 მე მგონი არის დარჩენილი და დაიფანტე ის აღარ დარჩა ფაქტურად მაგრამ მე გავაგე არა კანონიერად ერთხელ დაჟე ერთი მამა იყო ჩემთან მოსული და ახალი გაკეთებული მქონდა იქ რაღაც წმინდა გიორგი დახატული რაღაცა ის
იქ საიდუმლო სერობა მქონდა და რაღაცები შენიშვნები მომცა, რომ ეს არ არის სწორედ, იმიტომ რომ ეს ფიგურა აქ არ შეიძლება რომ იყოს და იქ რაღაცები კანონიერად, მაგრამ მთლიანობაში ეს ენერგეტიკა და რაღაცა მოდიოდა და ძალიან მოიწონა რა მთლიანობაში, იმიტომ რომ მე ვაკეთებდი აი გულწრფელად მართლა რა. აი როგორც გრძნობდი, აი და რა მომწონდა სულ რომ აი თითქოს ძველი ნახატები იყო და იმ საუკუნეებიდან იყო. ეს გამომივიდა არქაული მომენტი დავიჭირე და ეს ძალიან სიამოვნებდა მახსოვს ვიც ვაკეთებდი ამ თემაში.